საქართველოში დღეს Pfizer-ის ვაქცინა შემოვა. Ვაქცინის 29500 დოზა დაავადებათა კონტროლის ცენტრში დასაწყობდება. ხვალიდან კი სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებსა და 65 წელს ზემოთ მოქალაქეებს AstraZeneca-სა და Pfizer შორის არჩევანის გაკეთების საშუალება ეკნებათ. ჯანდაცვის სამინისტროში ვარაუდობენ, რომ Pfizer-ი დაცრების დაწყების შემდეგ მოქალაქეების აქტიურობა გაიზრდება, ხოლო თუ COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინის დოზების ათვისება ეფექტურად არ მოხდა, კოვაქსიდან მომდევნო დოზების მოწოდება შესაძლოა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. 5 მარტიდან გაიხსნება რეგისტრაციის შესაძლებლობა პორტალზე 65 წლის ზემოთ პირებისთვის. Ამდენად ვაქცინაციის პროგრამა უკვე იხსნება, როგორც სამედიცინო პერსონალისთვის, ასევე 65 წლის ზემოთ ასაკის ნებისმიერი მოქალაქისთვის. Როგორც კი Pfizer-ი ჩამოვა ქვეყანაში, უმოკლეს ვადაში მოხდება მისი ასახვა სისტემაში, ანუ მოქალაქეს უკვე ეკნება შესაძლებლობა აირჩიოს Pfizer-ს და AstraZeneca-ს ვაქცინა შორის. იცვლება პროტოკოლიც. Ვაქცინაციის შემდეგ დაყოვნების ოთახში მოცდის დრო, როგორც AstraZeneca-ს, ასევე Pfizer-ის შემთხვევაში 30-დან 45 წუთამდე იზრდება. Ვაქცინაციის ცენტრებში სულ მცირე 3 ბრიგადა იქნება მობილიზებული. დღესვე გაირკვა, რომ შესაძლოა ვაქცინის 100 დოზა ცნობილი ადამიანების ვაქცინაციის კამპანიაში ჩასართავად იქნას გამოყენებული. Ბრიგადები, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ მობილიზებული უნდა იყოს Pfizer-ის და ასევე AstraZeneca-ს ვაქცინაციის ცენტრების ადგილზე, ეს არის უმცირე 3 ბრიგადა. Იმის მიხედვით, როგორ იქნება მოთხოვნა, დაწესებულებებთან დღეს ვიმსჯელეთ იმაზე, რომ მათ მოახდინონ კიდევ დამატებითი ბრიგადების მობილიზება, რადგან არ შეიქმნას შეფერხებათა რიგები ვაქცინაციის პროცესში. Კიდევ ერთი სიახლე, რომელიც იქნება ამ მოთხოვნებში, არის 30 წუთის ნაცვლად 45 წუთიანი დაყოვნების პერიოდი ვაქცინაციის შემდეგ. ვაქცინაციის პროცესთან დაკავშირებით კატეგორიული იყო დღეს თენგიზ ცერცვაძე. ქვეყნის მთავარი ინფექციონისტი ამბობს, რომ მოსახლეობა მან ვაქცინაციისა და პირბადეების გზა უნდა აირჩიოს, ან შეზღუდვების და ლოკდაუნების შემოღება გახდება საჭირო. ცერცვაძის განცხადებით, ვაქცინაციის მიმართ უპრეცედენტო პასიურობა არაც, მისივე თქმით, სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენს. ცერცვაძე შეზღუდვების სრულად მოხსნის, მათ შორის კომენდანტის საათის გაუქმების შესაძლებლობას იმ შემთხვევაში ხედავს, თუ დღეში 3000 ან 4000 ადამიანი აიწრება. ცერცვაძემ არ გამორიცხა, რომ ვაქცინაცია საყოველთაო გახდეს. Ჩვენ არ ვცხოვრობთ იზოლირებულ სამყაროში და სერიოზული საფრთხის წინაშე ვდგავართ რამოდენიმე მიზეზის გამო, რომელიც მინდა გითხრათ. ეს არის 2 ძირითადი ფაქტორი, ის რომ საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ ვაქცინა შემოვიდა და უწყვეტად შემოვა, უპრეცედენტო პასიურობა ვაქცინაციის მიმართ, უდიდესი სკეპტიციზმი და ფაქტიურად მასობრივი ვაქცინაცია ჯერჯერობით ვერ ხერხდება და მეორე ხალხი გათამამდა, აღარ ასრულებს მინიმალურ რეგულაციებს. კორონავირუსის ვაქცინაციის მიმდინარეობაზე დღეს ჯანდაცვის სამინისტროში კიდევ ერთხელ იმსჯელეს. ამ ეტაპზე ვაქცინაციის პროგრამაში 26-მდე კლინიკაა ჩართული. კლინიკების ხელმძღვანელები მოსახლეობას აქტიური ვაქცინაციისკენ მოუწოდებენ და ამბობენ, რომ ვაქცინა გადარჩენის საშუალებაა და მას ალტერნატივა არ აქვს. Სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ გამოყოს სპეციალიზირებული კლინიკები, ანუ რამდენიმე კლინიკას დაევალოს მხოლოდ Pfizer-ის ვაქცინით ვაქცინაცია, რადგანაც რესპუბლიკური საავადმყოფოს ვაქცინაციის პირობები აკმაყოფილებდა Pfizer-ის ვაქცინაციისათვის წაყენებულ მოთხოვნებს. Ჩვენ იმ კვირიდან, როდესაც გვექნება ამის დირექტივა და როდესაც ასე თქვა საიტზე დაფიქსირდება Pfizer-ის ვაქცინაციის სროლთა განსაზღვრული რაოდენობა, დავიწყებთ ვაქცინაციას Pfizer-ის ვაქცინით. AstraZeneca-ს პირობებში სრულად დავაკმაყოფილეთ ყველა პირობა, ასე ვთქვათ. Am etapze სახელმწიფო შემოაქვს Pfizer-ის ვაქცინები, შესაბამისად კავკასიის მედიცინის ცენტრი აქტიურად ჩაერთვება Pfizer-ის ვაქცინაციის პროცესში, როგორც AstraZeneca-ს შემთხვევაში, ასევე Pfizer-ის ვაქცინაციის პროცესისათვის სრულად გამართულია, როგორც ინფრასტრუქტურულად კლინიკა, ასევე სამედიცინო ბრიგადებით. რესპუბლიკურ საავადმყოფოში გაიკეთა დღეს კორონავირუსის საწინააღმდეგო აცრა ლადო კახაძემ. ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ პანდემიის დამარცხების გზაზე ვაქცინაცია არის აბჯარი, რითიც ადამიანი ორგანიზმში იმუნურ სისტემას იმაღლებს. კახაძე პარლამენტის პირველი წევრია, რომელიც კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით აიცრა. ურთიერთპატივისცემა, თან გონივრული და პრაგმატული მიდგომა აი ამ საქმესთან არის გზა, რომ ეს დიდი გამოწვევა, ძალიან დიდი გამოწვევა, დიდი სირთულე პანდემიის სახით, რომ დავძლიოთ და გავიდეთ ამ მდგომარეობიდან. Ჩვენ გველოდება წინ ნახტომისებური განვითარება. Ამიტომ ჯანმრთელები უნდა შეხვდეთ და აბჯარასმულები. Ვაქცინაცია არის აბჯარი ორგანიზმის საკუთარი იმუნური სისტემის გაძლიერება და იმ შემთხვევაშიც კი თუ ის ვირუსი მის ორგანიზმში მოხდება, 10 წელი ადამიანის ორგანიზმში ვირუსი განადგურდება. Ვაქცინაციის პარალელურად იზრდება კორონავირუსით ინფიცირების დღიური შემთხვევების რაოდენობა, რასაც ჯანდაცვის უწყება შეზღუდვების შემსუბუქებასა და მობილობის ზრდას უკავშირებს. თავადაცვის საშუალებად ისევ პირბადე და სოციალური დისტანცია რჩება. იმ შემთხვევაში კი თუ სიტუაცია გაუარესდება, წერტილოვანი შეზღუდვები და რეგულაციების გამკაცრება ამოსალოდნელი. Იმ მოიმატა ბოლო პერიოდის განმავლობაში ვხედავთ, რომ შემთხვევების რაოდენობის მცირედის ტენდენცია აღინიშნება. Რა თქმა უნდა, რისკი იმისი, რომ შემთხვევების მატება მოხდეს არის, მაგრამ ჩვენ არ უნდა დავუშვათ შემთხვევების უკონტროლო მატება და არ მივცეთ ამას ტალღური ხასიათი და ამისი გადაზღვევისთვის არის მასიური ტესტირება, მოგხსენება დღეში 20000 ტესტზე მეტი ტარდება და ის რომ დავიცვათ წესები. 450 ახალი ინფიცირებული, 8 დაღუპული და 254 განკურნებული. ასეთია ბოლო 24 საათის COVID სტატისტიკა. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა 3958-ია. დადებითობის დღიური მაჩვენებელი კი 1,93%-ში ადგენს.